грузины. По ложной тревоге был поднят сейчас защитник сборной Испании в воздух, а потом по ложной тревоге убран вниз уже на... გავიდა მეორე ადგილზე იმ გათამაშებაში აზაროვი მიუახლოვდა საჯარი მოსაკდაფა აიათ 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 შემოუშვი ტურისტა ო აქ ისევ აი სახიფათო კონტრიერიში ისევ ბატე თავისი იარაღის გამოყენება სტილობს აზაროვი ირაკლი აზაროვი ქალბატონებო და ბატონებო გოკატორე qui ha fatto tutto bene con il mancino andando di fatto ad ubriacare i difensori delle tre penne, poi ha calciato appunto con quello che non è il suo piede, la palla è terminata lontano. Noi საუბრობთ იმ აზერბაიჯანის ჩემპიონზე, იქ ბოლო ტური ჩატარდა 19 მაისს. პრაქტიკულად თვენახევარია უკვე ბაქოს ნეფჩის ოფიციალური შეხვედრა არ გაუმართავს, რაც უნდა იყოს ჩვენი გუნდის. საჯარიმოში მიიღო ბურთი, გაგრძელდება დინამო ბათუმის იერში, აზაროვი კუცია მის წინააღმდეგ, აზაროვი ორ ფეხბურთელშორის იყო, კარგად გაძურავ, ნახოთ ჩაწოდება თუ გამოვა, ჩაწოდება და როინ კვასხვაძე ძალიან მარტივად ეუბნები. ძირითადად მარცხნიდან უტევს ბათუმის დინამო. შემოიწია ცენტრისკენ აზაროვმა, კარგად მოატყუა. მეტოქი კიდევ ერთ ფეხბურთელს აუარა გვერდი დაარტყა. შვენიერი მომენტი შექმნა. ოიმ შეჯახების შემდეგ აზაროვი შევიდა ფლანგზე, ჩაწოდება თუ იქნება, რა კარგად ითამაშა ირაკლი აზაროვმა. ბრწყინვალედ ითამაშა ეფექტურად ოფაქიძე და იქვე ალექსანდრ აზაცკი. აზაცკის დიდი გამოცდილება აქვს უკვე ეროვნულ ლიგაში თამაშის, ის ქუთაისის ტორპედოს წევრი იყო წარსულში, ბათუმოთა ის დაძაბვა აწყობს, მაგრამ ჯერჯერობით პოტენციალი არ ჩანს სამტრედიელთა მხარეს იმისა, რომ მათ შეძლონ ეს ცვლილებები თუ შეცვლის აი მის სამტრედიელთა შეტევა. ისევ ნიკა ჭანტურია. აქ ცოტა არის 20, გაექსა ბურთი. დავით უბილავას და უტევს თბილისის დინამო. აბა ნახოთ. უხიანიძე. Yeah, yeah, yeah.